მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლო, დღეს ძალიან ბევრი საინტერესო მოხდა ჩვენს ფორმატში, სამდაკოს ფორმატში განვიხილავთ ეხლა პატარა ეხლა ხან შემატყობინეს და ლირიული გადახვევა ყოველას გვახსოვს რევას ჩომახიძე, რომელიც კარგი წყალბურთელია. მელიას მხრიდან განაგებული ნაცების სიაში. ორი წლის წინ, თუ როდის წელიწად ახლა. ხო რა, ეს რეფორმაცია რომ მოახდინაში. არჩევნების წინ, ხო? კი, კი. ანუ იმ პროგრამის ნაწილი იყო, რომელიც გვპირდებოდა, რომ ჩვენ შევქმნით ახალი თაობის ნაცებს, რომ ბევრად კარგი პატრიოტები, ნამდვილი ევროპელები. ამერიკული კურსის გამტარები და ასე შემდეგ და ბევრად რუსეთთან დაპირისპირებულები და მათი ტრები. ალბათონი Gmail-ი იყო მაშინ. ალბათონი Gmail-ი იყო. ალბათონი Gmail-ი და გასაბერ ეკლესიებს რო ძველი გირჩი და მედგიდი და აქედან ვინ ჩანს ვინ ტივტივებს ახლა ის მე მგონი კიდე და გასაბერი გირჩი ნუ ეგ ნიკაობოვაძე მანდარი დარჩენილი ჯაფარიძე კიდე ვინა სოფო ჯაფარიძე კიდე აქტუალური არის არის ვიღაცები არის კაცი ჩალაძე გიორგი ჩალაძე ჩალაძე ხო გიორგი არ ქვია ვამშლობა გოგა დაუძახო დაი ჩომახიძეს დავაუროდით სასრაფოს დაურეგე. მაგას кайხანი გულიცუდა დარგახტომი. ა? кайხანი გულიცუდა დარგახტომი. მიხვდა რა რევოლუციას რო აწყო პატარაზე სული თუ შეგეხუთა უნდა მოითმინო. აზონი მილიო ვიღაცები ჩანან მაქედან. ახალი წლიდან რევას ჩომახიძე აი გაუშვით თუ შეიძლება. главный тренер казанского синтеза. ანუ ყაზანში რუსეთში გადავიდა ეს კაცი. синтез казань снова года тренирует новый главный тренер რევას ჩომახიძე. Мы дождались официального подтверждения этой новости. Ай, ранайрат. Хо, ай ხა მე რამიდა. Араფერი ამას თავიზაზე გაუმარჯოს კაცო, სადაც იცის რომ მისი შრომა დაფასდება, იქ წავიდეს, მე ვაფშე არ მაქვს პრობლემა. თქვენი დედავატირე მართლა რა, ნაცემო, თქვენი ორმაგი სტანდარტს რა უთხარი რა. ვიღაცა მუსიკალური ბენდი, ხო? რაღაც პატარა კონცერტ ჩაატარებს და მაგაზე ერთ ამბავს წევთ. აგერთან პარტიის ერთ-ერთი ახალი სახე და ლიდერი წავიდა რუსეთში. აბა. ოკუპანტ ქვეყანაში და თქვენ სიტყვებს ვიმეორებთ, რომ ჩემთვის ეგ არ არის პრობლემა, რომ წავიდეს და იმუშაოს რა. იმას რა ამბავი დააწიეს ფეხბურთელს და კალათბურთელს და რა ვიცი. ნაცებისთვის მოსულა, სხვა და შენი საქართველოსთვის არ მოსულა. ვინ იყო ბაჩო ის კალათბურთელი? აა ცესკაში გადავიდა, ხო? შენგელია არა მე მგონი. ხო ცესკაში გადავიდა მე მგონი. და შენგელია აგერ შენგელი ცესკაში გადა. ნუ რა ხუჭა კვარაცხელია. ეგ რამდენი რაღაცა ვიდეო კლიპში იმას რა გუნდელებთან ერთად გაერთო მაღაზე. ნაცების ეგეთი. ყველაფერზე კაცო ბასიანის დიჯეი აპირებდა პეტერბურგში ჩასვლას და იმიტო დააბულინგეს რომ ეს არის მერიის მხრიდან ორგანიზებული ეს რო იყოს კერძო სექტორისგან თითქოს კერძო სექტორი ისეთი განყენებული რამეა რუსეთში რომ თავრობასთან ყვეთა არეკეო კერძო სექტორს აქტუალ. მერიის ორგანიზებულია შესაბამისად თქვენ იქნებით ქვეყნის მოღალატები რა სამკაცო ნებისმიერ ამ იანდექს ტაქსით რო ისარგებლო მაღაზა გაბულინგებდნენ მე მგონი და თუ ანტიზაბულაციო ასე წინები არ გეცვალა ეს რა ორმაგი სტანდარტია თქვენი ახალი სახე ყაზანში რო მუშაობს ეხლა თორე კიდე ერთხელ პირადად ეხლა ამ პირობებში კაცო პირადად ჩემთვის ვაფშე არანაირი პრობლემა არ არის ადამიანი უნდა დაიხარჯოს იქ სპორტში და ხელოვნებაში სადაც მას ეს გამოზდის რა ჩემი აზრით მაგრამ თქვენ სად ახართ? თქვენ სად არის თქვენი აღმაშფოთებელი განცხადებები? სად იყო კაცო? აი რა. სად იყო იგივე მიმართება, როდესაც ვაშაძე ყავდათ პრეზიდენტის კანდიდატად რუსული კულტურის ადამიანი თვითაღიარებული. სად იყო იგივე, როდესაც კობანაყოფიას შვილის რუსეთის მოქალაქე და კობანაყოფია რუსეთის მოქალაქე თავარი არქის ფლობელი და დამფინანსებელი იყო. რუსტავი არის თუ არ ვცდები. ხო, ანუ ნაცების მოსვლა რუსეთში ფული შეუნო. თამარა ჩერგოლეშვილი რომ გასპრომში გადაცემას ყიდა გასპრომს. გასპრომს რო იღებდა სად იყო ბაში? კიდევ ერთ ანტიოკუპაციური მოძრაობა. მაგიურ სიტყვებამდე, რომელიც არის რა ორმაგი სტანდარტები. არა. ეთიკური რელატივიზმი. პოლიციაბჭოს წევრი ყოფილა ეხლა მით. ეთიკური რელატივიზმი ორმაგი სტანდარტები, სადაც პატრიოტიზმური გარეწრების უკანასკნელი თავში საფრე უფრო მანდ. რაც გულისხმობს შენ გეპატიება რაღაც, მაგრამ მას არ ეპატიება. ეხა იმენ ნინო ქათამაძემ რა იკადრა ნახეთ, ხო? ვიღაც უკრაინელი მომღერლები რო ჩამოდიოდნენ და ამას რო უჩალიჩია რო პრო რუსული ტელევიზია გაგაშუქებთო.
prorusului culturii sa ministru Kausu, magati, mă spun, ce am odihnit, ar ce am odihnit, ar ce am odihnit. Da, Schengen, Gafsos, Oci Unisis, Ara, Ercam, Oci Unisis, Period, Gafsos, Nino Katamazero, Abulinges, Imitor, Ruse, Cim, Gera, da, Imis Merec, Dilov, Rusi, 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 Kaj ești, tra? Kaj ești, te-ai dragat sepsa? Trulat ganz obilia, ucrainis, establishmentis, didinaceli, sakartulosa. Meshovici, mă pierd apir, vila parako, tra? Cui trebuie nomši, oveltre, maimune, bies, arestovici, arahamia, itoven, bidzina Ivanișului, sta sancțire, basta, zancul adicțevia, trulat mevitodi, da? Da, gaveșua, tra? Dragat sepsi, gaveșua, tu bralo, tra? Trebuie să gredam tardeba. Rațau na moi domos, animed ma am postivim, coltis an nadejdativi da an gereus arhiicneba da. Magat dedat suatire, da, ex rasnișnav, siro șeni simartle, unda umtkițo absolutulat angajirebul adamias. Romoșis, aseti politica ak. Ver da umtkițev șeni. Romomas tkva ro, kacso kartvelebi tu umkudrebshi shegvexidebian, zaan zagvadgeba. Ho. Omși tu șegvehi de bine, dar mi-a tăiat secolele batem izolele. Maga te strada sa suna gama. Maga na cicne ba, pet ke bebi, chuen za anza gueșoele bao. Tamu cu areba. Iko e geti. Irda pe araga de tamu. Mouțo, raro. Caveșo, tra. Chuen a kidam, hahari da uci, rod, humanitarul, dahmareba. Una șeu rod, hahi, ara pe ciu. Humanitarul, dahmareba, e tras cu alzi meti, gauzant. Establishment, da, ceheba, gint politicul, da, gint show business-ul. Ara, hohedam, tara, radreși ari. E ta daria, nu turme, e segi, acro, ce am uite, simgeros, da, și grovili pulit. Ucraina nu a dat mare bodit. Turme, e sa arșeile, da, im toro, garda, imediro, rusul politica sa tarevs, mere, amas, esco culturi, sam istos, egi, din tarde bodit, da, taurobat sa han monatul, eu sunt sajt targuinde, ma ket gamo ket bodit. Gaveșuat, ce ți gaveșuat, arșeile, bara. Comare, e tema rari, ro, e, isin modiodnen, ce ule privat. Achidan i chaliches, amatmaru arceamosul. Comare, achidan i chaliches, gaulena, mainz, acta, ragas, amatmaru. Scoare gata să sunt, scoare gata să sunt, șignidan chalichobe. Și dacă o să greșim. Rogor se gata, show business, rogor chalichobs, uga, uba, ki gavaz, nino katamadze mi chalichob. Rogor show business, egen chalichobe, egriar se gata, ikrat. Scoade scoade, Europa instituție, scoade scoade tipul biarian, om, analogiura ceală, om, analogiura ceală, ceva, om, agasru, este în rusă biarian, da. Ei, candela, bine, sama da, șul, magalita, romle, bit, sunt lianat, imazearian, orientare, ha, național, modrau, barogur, zala, modina, nacebat, ceau, tot, ha, irti, levo, sar, modin, smeure, europa, sar, modin, smeure, europa, sar, modin, smeure, europa, sar, modin, smeure, europa, funcționează biz mecanismi a eseti zogadatro. Kvela prispasa, ce nu da i brumno, ce nu zuelice strobileba, da amas, amis gamu arunda moerido, arci masroșeileba, ce nu e canada zaraldes, ez guanaha covidis situația, da covidis moulene, marocam telim soplio șocși, da. Agața s-a stau virus celuda, da, șeși nebuli, rag, etezic, ne am tragedie, și da, am pnel moment, și mai izdau i Bruno, to ragața. Sau că zala uclebis nici nebi, mere omigo, ez ori moulena, imito axer, suela pers carga, dro ori veare aparte uli, mihti, taurobe zemot, gaz. Umi, istorie, pandemia, da, se șemde, da, se șemde, sa, spoiler, ertat, una gaertia, desho, ragați, zgada, sa, ce, am șemde, ho, și nacionalul, mozrov, am dat guana, ha, izro, araperia, ra, interese, tavari, ari, tuitoni, nu, nu, zliera, ce, ulia, ce, cane, da, angri, eu. Ideverti, ambavi, mi da, ghitat, cu prezident ce e heba, Calbaton Salome, oltis, lui Zahiro, arasu, sarmon, sunt, Calbaton Salome, magram, nu, ese, mohta, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ცუდ უბედურებას პრაქტიკულად ქალბატონის სანდომე ვარჩიე და ამაში ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ თითოეულმა ჩვენთანგანმა აქ მყოფმაც და ტელევიზიამ და ჩვენ რა ქართველმა ხალხმა ყოველას კარგად გვახსოვს ის მობილიზაცია რაც მეორე ტურისტინ გაწია ყველამ ქალბატონ სალომეს ძალიან ცუდი რაღაცა თქვა რა პირდაპირ ერთ ციფრზე დააყენა სააკაშვილი გვარამია და Ivanișul. Dar nu a gădat acolo, tam s-a scuzat. Rasnișnos, e ciptezer, o gura genet.
Calbatonu Salome. Ra aris es, ra, ra umaduroba, jer eseti. Jer da saitu ra, ra pol, ra, ra apolitikuri, ragatsa chemi azrit absoluturat mtsdari, ekha vikavebt tavs sentencia ari es, ro kveqnis damakcevari. Misi rupori, ho, romelis piradat gaginebda da sibinzureus, sibinzureus amobda. Magit daamakhsora khalks tavi, tori. Ave kveqnistvis ra gauketebia. Ho, kide teleimet dakhura, kide Mișa zanebit, ho? Ai eso, ori garețari, romlis te dau tira, cu ecanas, da, bidzina Ivanișului, romlis scalobitas președinte, ha, tu i-a pirghit, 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 Zan, zan, me, zalian gamitna, zalian gamitna, ra, metiru aratka, da, mi-u vide se sambavi, kalbaton, sta me urgere, că trebuie să artkas. Da, e chlap și emiliat cu aru, cartuli, halki, sahel, plaparako. Ai egre, pirda. Centu gaxos, am gadat se mașii, ciun, ertheu i sau bret, kalbaton sau meze, negativ. Criticul. Criticul și da, upro. Și în gamul ce o dimanta me utcuiro met că agața mei cu bun. Tu ce ai, ro met stari vii ca. Nu me utcuiro agața ma ca ușirep sam adam calbaton tan mei cu broba garco ulur tertevas și să vam sunt mei zalim ne ucher xurle bam met că axlat. Și mi le igi vei gau mei ro tun ca e că ședare ba ercept faze dacă ne ba nica guaram anu. Ela perzeim, șepa se vitica de core, biroga da o emoțiuri, mimar te baroar condes, țin dam șrali pacte vitrovi sau brot, ori criminalia. Da, mi s-a învizinat, eu am isin criminale, ce ule, mele, meore pactori, da, țari. Vizina Ioane Șuma, gada guarcina, martva, amat represivul aparat, iscana nu kvihsna, da, ez represivul aparat, mi-e tau, cere, mi-a dat zvila, pare că mi-a ide ga umi, vetul, vigat se vcir de bace, se nem. Ez represivul aparat, igo, isro, ehlaru, acus Eduard, ehlaru, gahstin li-a beurit televizia, ehlaru, ce s-a zbat, ali salu, mi-a prezidentul, ehlaru, ce guid zli, a magali, da, ise ca chiar, a mușa obrotru, genderul, a sensitivuri, inspectori, da, modici, șențota, a ce ce gheșal, da, ise ca chiar, da, visa obrot, ho, ez aric ne voda ubrau trai meeting zegam anu bizina Ivanishvili martva da nahe chven chota ese mogdis ra da ese tqoba adamians bunebiti mdgomareoba es titkos jamtelobas avit ara shen vas minimait kak dozhda nahe rogor ros untkao ikuz rogor cheli mars untkao su ros untkao amaz verapasat mara rogorts ki shegezgudeba mashin khvtebi ro qvelaperi qvelaze mnishno karierazze zurpas niutebze pupunebis sagnebze mnishnovani es qopila ra da nahe es ro ar momxtaro gadagvarchina ras da gamustatsa es ქვეყანა რა რა თქმა უნდა ჩვენ და ქართული ხალხის ჩართულობით და ყველანი ბრძოლაში ვიყავით ჩართ ყველანი უკლებლივ ყველა რა ბოლომდე მაგრამ ავანგარდში ხო უნდა მდგარიყო ვიღაცა მე მანამდე ფაქტია ვერავინ ვერ მოახერხა რა ბიზინა ივანიშვილის ესე იგი მეშვეობით მოხდა ის რომ აი და მათ შორის ესე იგი საკუთარი ოჯახის საფრთხის ჯაგდების ხარჯზე რა ეს ყველაფერი მოხდა ის რომ Naționalul მოძრაობა, რომელიც სრულად ავტორიტარულ აპარატს ქმნიდა სახელმწიფო მართვის, სრულად ოღონდ ამაზე ორი აზრი არ არსებობს და 2012 წელს მერე უნდოდა ფორმალური ავტორიტარიზმის გაფორმება. Მანამდე იყო რომ გვაქვს დემოკრატია წერილობით მაინც, ბოლოს უნდოდა უკვე ფორმალიზაცია რა ამ საკითხით. Ქონდა მედია, სადაც განსხვავებული არხი კი არა და განსხვავებული პოზიცია კი არა. Პირდაპირ ეთერში არ ბევდნენ და ლიმონკებს აგდებდნენ და დედასტირობდნენ და დატოვეს ერთი მართლა სასაცილო ტელევიზია აკუბარდიას რომ შეხურეს არა არა და ეს დახურეს ეს იყო გახსნილი რატო რომ აი ოპოზიციონერი თუ ხარ უნდა უყურებდე ეს ეს გარდა ამისა პლიტაზე უნდა გედოს ფეხი და არა გარდა ამისა იმედი ქონდათ მართალი ხარ იდიოტიზმის მფლობელების რა იდიოტები იყვნენ ხო მო პირდაპირ თქვა რა ხა არიან ტელე იდიოტები რა და ნუ დასაცინად კარგია რა. Მოლტი პაითონის შოუა როგორი უნდა დასცინო ტელევიზიას ეგა, ეგრეთ წოდებული ტელევიზია. Და ტიპებმა გააკეთეს რა რომ რა გამოხატვის თავისუფლება და სიტყვის თავისუფლება მიტინგზე, აქციაზე, საპროტესტო აქციაზე. Შენ რო გნახავდნენ, შენ ოჯახის წევრს ხსნიდნენ სამსახურიდან თუ ის საჯარო სამსახურიდან. Ეს არ არის საქმე. ეს ხო და იცი რა არის? არ ახსოვს. ყველაზე ნახე ნახე რა არის? Შეიძლება ერთი ძალა შეცდეს მეორე სამყაროში შეიძლება ძალიან ბევრი რამე მოხდეს მაგრამ ერთი რაღაც არის უპატიებელი საერთოდ ნახეთ
politicul partiei, scuelaze metirar, ai rogor să arunce Adamians. Sistemul ricame. Rogor să Adamians, ai pedofilia, are patie, bada miu, sistemul ricame, bada gaubate urebe Adamians, ciheși, ho. Am asta. Aruiți, ești dar e bauermi. Ești da, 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 ești preze, ubrau, arari. Ce sau să dar o gantul rezident? Ara, meu tiro, ara, ho. Ara, ara, mi-e ce să zic, că sau să dar o gantul. Da, au iți treba, în acest moment rat oar ic da. Cartul va khakhma, rapirobit da aqena, ic da. Visa, vis sapirtsonet da aqena. Martla es Vashadzis, cinamde gamoida mteli eri. Da ძალიან დიდი დამსახურება ამერის არის ის რომ ის პრეზიდენტი საქართველოს კაცო სულ არაფერი დანაშაული რა პოლიტიკის საპირწონე დააყენა და ერთმანეთს როგორ ბიჭო სულ დამნაშავეები არ იყვნენ სააკაშვილი და გუარამია ისე და ზრანაირად უნდა შეადგენ ან კლასით ან გაქანებით ან ძალაუფლებით ან პოტენციალით ხო ან გაკეთებული საქმით სულ მოაშორო ის რა ქვია წამება და Sigla, era, martla, e surumua, șoro, guaramia, da, saca, uapșera, șuașia, egori, bizimeni, armosula, egre. Pida, pirget, uita, holtus, uitui, rați armomeconeva. Zanja, naclebi, imedi macro, misia arogantul, obi, dangaum, diare, mihte, barazel la paracu, magra. Ce m-a spus, holtus, uitui, roițo, desta. Cuehanis, gada, oleba, cuehanis. Cuvântul ar urga da cu asta, că șoștă guaramias ar urga da cu amitoro, gămuștă biznei vânșuri, pirul drăgici, mașină unde dau tot. Şem de grode să scăvătăm salom, mai am băsșo. Cuvântul ar urga da cu oleb da. Cei pirul lor candidat istoria, urat grode să mesame ar urga da cu olebis candidat de gămu, os biznei vânșuri. Zan sacurueli care mă iubea, ik nu mă iubea, raze dacă nu bit sau bros mașină, calbaton sau meano. Rar ismisi logici schaziro, rezoluția și rat seria, este mai mult cargat, uite, și aici cargat, uite, olam. Cargat, uite, și mas moi hseneba, zan cargat. Ramdele de absurdul iar este braldeba, Kremltan urtiertobis, da, rusul caușirebis, da. Rusul pulis, ეგარ ეცერა rezoluția și mare. Argele, magazinele, bine, bine, საქართველოს ხელისუფლების განცხადებები ამ ქალისთვის შეუძლებელს ხდის საქართველოს ევროპული გზის იმას რა ქვია დაცვას და აი ხა ჩამოვა და ნახე და ყველას რა ეგონა რომ იწალებს კაცო ამ თავრობის პირობებში არის ო ვიზა ლიბერალიზაცია ხო უნდა გააკეთოს ეგ არის ხო უნდა გააკეთოს ხო განცხადება და ასოცირების მე ხვალ დაველოდები ესეთი დღეს არ უქნები განსაკუთრებით კრიტიკული გარდა იმ მონაკვეთისა რომელზეც საუბრობთ რაც ერთ სიბტყეზე დაყენებას ეხებოდა. Იმიტომ რომ რეალურად ქალბატონი სალომეს პოზიცია აუცილებელი იყო რომ ყოფილიყო შემდეგი ის რადგანი საქართველოს პრეზიდენტი არის და თან ის არერთვებოდა საკუთარ ქვეყნიდან და სხვა ქვეყნიდან მიმართავდა საკუთარ ქვეყნის მოქალაქეებს, მის პოზიცია აუცილებელი იყო რომ ყოფილიყო ქვეყნის ინტერესებში და ქვეყნის ინტერესებში იქნებოდა ის რომ ამ რეზოლუციაში არის ძალიან ბევრი ფაქტობრივი უზუსტობა შეიძლება მას ძალიან მარტივად შეიძლება ყველას დიპლომატიური ენით ეთქვა ეს არ ყოფილიყო სიტუაციაზე ზედმეტად კრიტიკული ხო და შეიძლება თქო მხოლოდ ეგ აღენიშნა და რაც ის რეალური ემოციური შეფასება რაც საჭირო არის რომ აგ რეზოლუციას მოყვეს რომ ისო შეურაცხყოფა ჩვენი ერის მთლიანად მაგისგან აერიდებინა თავი ეს ხო მარტო ის რომ ეს ანუ ეგ რეზოლუცია დიპლომატიური უზუსტობები არის ფაქტობრივი უზუსტობები არის არანაირი ფეიკია არანაირი მტკიცებულება ამისი არ არსებობს ჩვენ ძალიან არასახარბიელო მდგომარეობაში გვაგდებს ასეთი რეზოლუცია რომელიც სრულად არის დაუმსახურებელი მე ვაპირებ რომ გავაგზავნოთ ჩემი ვიზიტები და მივიღო ამაზე პასუხები და ქართულ ხალხს გავაგებინებ და იცი რა იყო საწყენი კიდე ერთ სიბრტყეზე დაყენება ბიზინა ივანიშვილის და სააკაშვილი გვარამიას ნუ ხო წარმოუდგენელია მე მაგრამ რას მოყვა რა ეს ერთ სიბრტყეზე დაყენება რომ ამ რეზოლუციას რომელმაც
ჩვენ ამ რეზოლუციამ, ხო, და ავტორებმა ჩვეულებრივად შეურაცხყოფა მოგვაყენეს. Ანუ ამით გითხრეს, რომ თქვენ ხართ უკიდურესი პერიფერია. Მე შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი დამნაშავე ოდიოზური ტიპი მეგის ქარდავა, შემიძლია მე დავაკვალიფიციო პოლიტდევნილად და თქვენ ეს უნდა მიიღოთ. Ანუ ამ რეზოლუციაში ეს იყო ნათქვამი. Გესმით? Და შესაბამისად ეს იყო შეურაცხყოფელი, ანუ ადამიანმა რომელმაც ომის დანაშაულით იშოვა ფული, ერთ დღეში გახდა მილიარდერი და იყო სახელმწიფოსთან აფილირებული სრულად, ანუ ნამდვილი ოლიგარქი ვინც არის კეზერა, ხო? Იმას დავარქვათ მედია პერსონა და ჯალათებს და მწამებლებს, რომლებმაც ჩვეულებრივად საქართველოს მოქალაქეები აწამეს, ხო? Იმათ დაუძახო პოლიტპატიმრები და დევნილები, ხო? Ეს შეურაცხყოფა იმ უახლესი ისტორიის კი არა. Ესე ცოცხალი მეხსიერების, რომელიც სულ რაღაც 10 წლის წინ იყო, ხო, ჩვენ ქვეყანაში. Და რაც გამოვიარეთ და რაც ჩვენი აი ამ რეალობის ნაწილი იყო. აი ამაზე რეაქცია და რეფლექსია იყო კიდე. ეხლა მეგობრებო, ძალიან საინტერესო ამბავი ვითარდება სირცხვილიას გარჩემო. Და როგორც ყოველთვის, როცა ესეთი დაცხეს ნაცემმა და იმათ. Როგორც ყოველთვის ვირთხებმა დასხეს ერთმანეთ, ეგ არის მათი ევროპული არჩევანი თურმე. Ანუ მზეძალთა დაპირისპირება მიდის სერიოზულ და ეს 20 ივნისის აქცია რატომღაც დაისაკუთრეს სირცხვილიას ტიპებმა, შვილდაძემ, მაქარაშვილმა, გაგარინიც არის იქ და დიღმელაშვილი. გაგარინი, ხო, დიღმელაშვილი. Და ეუბნებიან ნაცებს, რომ თქვენი დუხი არ იქნება იქ, მიშა არ ახსენოთ, მაგრამ მოდით. მოდი ხა პირდაპირ თქვი, ერთის თავზეც გავიარე და მეორეს, მაგრამ ნაცებს ნისპრავდლივად ექცევიან რა. Ნაცები არიან ყველაზე ბნელი, აგრესიული, კუნთიანი ძალა თელს ოპოზიციაში. Თუ რაღაცნაირად სიმძლავრეს ტრაკიანი, არა, ყველაზე ტრაკიანი. კუნთიანი ოპოზიციაში, უკაცრავად. კი, კი, ყველაზე ტრაკიანი, აბა ვინ არის? ყველაზე ტრაკიანი ეგენი არიან, მაგიტო არიან ზოგადად უტრაკოები, მაგრამ მაგას ხალხი დავარდა. აბა ვინ არის ეხა? ხო, მაგრამ რაღაცა მასის ჩვენება თუნდაც, რაღაცა. დიდი არაფერი, მაგრამ მაინც ნაცების გარეშე გამბავი არ გამოუვათ ამ დებილებს რა. ეს რატომაც აუწყდათ ეს რაღაცა, ხო იცი, სვეცკობაც უნდა თან. და თან ხუ ამ სექტანტებთან გარევაც არ უნდა. და ეგრე არა. ნიშამ შულგაძე. ნიშამ შულგაძე გინდოდეს და ეხლა რანაირად უნდა რომ ნაცი არიყოს. ხო. რას ნიშნავს? ნიშამ შულგაძე როგორ შეიძლება კონდეს პრეტენზია ნაცი არ ვარზე? შეიძლება ზადანია. ეს ძველი ფოტო აქვს აღებული გაუშვით შეიძლება. აი ეს მეტრო ვარ, ეს არის 2003 წელი. Da, sada spulea mețicoar, Mișa Șulă, scorăbiș de uzi, da. Ak, medi, zuio da Mișa Rom Iudivart, ceațul lui Bazar Gotkova, rapuli, guacacta, es orieta samita lui, da, arde bi revoluția și uacti ures. Puli ara, mama vali puli. Uacti ures, nu raviți. Uacti ures, monatul lui Bazar Gotkova, arde bi revoluția și obelit, pana o scadua, am de înțeles, ar axos tu ara, vapsi ara axos. Rac, hodabel, tavari, scoarabi, razde țavita. Ყველაფერი წავიდა იქამდე, რომ კრისობა დააბრალეს ერთმანეთს. Და პირდაპირ ფანავ ჩკადმა თქვა, რომ 200.000 მოგცეს თქვენ კახეთში ტურნესათვის. Და ჩაიჯიბეთ. ჩაიჯიბეთ და იქ ვერ ჩახვედით, იმიტომ რომ ეგროდის. ეხა დღეს იყო რა, სტატუსი დაწერა. ამ დაპირისპირების არა, ამ პერიოდში მოგცეს 200.000. ძველსა. ხო და მაგას გვიკითხები. 200.000 ლარი მოგცესო? მიშა მოგცაო? ხო, ხო. ჩახვედით იქო სიტუაციის ასარევად ქვია მაგას მე ესე ვეძახი აი მიტინგებით რაღაცები ჩასატარებლად და კახეთშიო ვაფშეო არც მიგიღესო და გაფურთხესო რა და წამოხვიდი და ის ფული ჩაიჯიბეთო მე რაღაც დიღმელაშვილს მილიონი ლარის დაფინანსებაზე ედავებოდი რომ მილიონი აიღეთო და ქალაქიდან ცვილს ვერ ყოფთითო ყველგან გაგინებდნენ და როგორც ყოველთვის ფურუნკული ასე სკდება რა ესე იგი რა თქმა უნდა ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ ჩერგოზგაროს სიცხვილი არანაირი დამოუკიდებელი რაინდების და აპოლიტიკური გაერთიანება არ არის. ჩეულებრივი ჩერგომი. ნაც ეს არის ჩეულებრივი ნაც გაყოფილება. თან სხვა ჯორს ჩერგომეგ იმ პერიოდში თქვა, როცა ჯერ კიდე არ იყო გახსნილი კარტები, მიშა შულდაძესთან ჯერ კიდე არც ფორმულა იხსნებოდა თუ მესამე არხი თუ რაღაცა. ფორმულა იყო კაც. ხო, რა ფორმულას გავს. იყო ფორმულა. ფორმულაზე მაშინ. მიშა შულდაძეს რაღაცა საავტორო. ფორმულა გადაცემა ქონდა მიშა შულდაძეს და საავტორო გადაცემა ქონდა, სადაც პოლიტიკოსებს ალა ჰარტოქის სტილის დებატებს უწყობდა თუ არო ის სწორად ყვები რა მე მგონი. ხო და მან ჯერგომ ინსაიდერული თემები გამოუტანა რა, რომ პირველიო
Rasam bo cu meetingze, vinunda da imas rakuia gamosuliqo, ert chatchi tsqdeboda qela perioda, misham juldaze peri sheetsvala, razabo chedo, tsa kartul khalqa. Sirtskhulia sis klipi gavaz. Akhalgazebs uunebit ro. Uruas ro shrulad damouqideblebi varto. Mere kho nu sirtskhulia sirtskhulia mikhvta ro am anu tsi shuashistebi printsipshi arts aras ro sarqopilan. Ara katsu esheni arian. Magram ase sajarot da imas arambobne ro natsionalizmi absoluturi idioteb. Undat politikuri dghisesi shekna ise rom politikuri higienia daitsvan. Da ras kvia ege arian. Nakhe ege rogor khteba shauvaro, rogor unda daitsva, rotsa shen tliana dafilirebuli khar. Ara, rotsa shen tliana dafilirebuli khar, ragaze unda tko daitsva. Me mgoni ragatsa zadania spetsialuri imis ari davaleba da imas asruleben. Imitor raga ari dasatsavi. Mihti, an manamde magalitat amis artikulatsias araxtenden, ro ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას ვემიჯნებით, ესე ამბობდნენ და ჩვენ დამოუკიდებელი ახალგაზრდა ჯგუფი ვართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Იმის მერე ხო ბევრმა წყალმა ჩაიარა, ხო? Ну, სირცხვილეს აქციებზე. აღმოჩნდნენ ერთ მიტინგზე. Ყველა ძალიან კარგად, როდესაც ცირედით მაინც ერთი წინადადება გაჟღერდებოდა კრიტიკული ნაცების მისამართით, იქ გამოსვლელი რო იტყოდა, რომ ოცნება არ მოწოს, მაგრამ და ნაცების ლანძღვას იწყებდა, ეგრევე მიკროფონიდან გაყავდათ. Არაერთი ეპიზოდი იყო ეგეც სიცხულიას აქციას. Ну, გემ იმას ის ვიდეო გააძრე? Არა, არ გამოიწვია. Ну, ვერ გააძრე ის ვიდეო, მაგრამ ნიკარ რუასადმე ყველა მოწიწები და ავტორიტეტით ჩაწერილი ეს რას ვიდეო მიმართვა რო გააკეთეს. ა ნიკა არისო გიორგი რურუა იყო ბოდიში, ბოდიში. გიორგი რურუას მისამართით. სირცხვილეს წევრები არიან ნაციონალური მოძრაობის თავარი სახეები, შთამომავლები, თავარი არხის წამყვანები, ანუ როგორ შეიძლება მაქსიურცეს ქონდეს პრეტენზია რომ მე ნაციონალურ მოძრაობას არანაირ აფილიაციაში არ ვარო, ანუ რას სისულელი და რას იგიჟია, ვის უნდა აჭამო ახლა? აი, მაგარი ჩინერო ეს ადამიანი სრულიად ყვილაყავთ დაპატიმრებული, სრულიად გამოგონილი რაღაცა, არ ვიცი მე, არ არსებული მიზეზი. Თუ ადამიანი არის ყველაზე პოპულარული ქართველი პოლიტიკოსი გარეთ, ყველა ქვეყანაში, სადაც კიდე დიკითხეთ, კიდე ამერიკაში, კიდე ნიგერიაში, კიდე რა ვიცი, სადაც ყოფილვარ და ყველგან ასიერ. Და აქ, აი აქ და რუსეთშია ვერ არის მოსაწონი. ჩემი პოზიცია არის რომ უნდა გასული, უნდა განთავისუფლებული იყოს ადამიანი. Madlut. Ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსი ქართული პოლიტიკოსი ნიგერიაში. ბიჭო, ესე იგი რა ჯიშია ესა, რა ჯიშია, რა ოჯახია რო. სინანულის იოტისოდენა მომენტიც არა აქვს. აი შლეგიანობა. ხო, ანუ ქრისტიანული მაგას თავი დავარნებოთ. აი, ხო არის ადამიანი ხანდახან საკუთარ ეგოზე მაღლა შეიძლება დადგეს და თქვას რომ რახან ასე მომექცა ბედი, ხო? იქნებ მეც დავაშავე. იქნებ საჭირო იყო რომ ეს განწმენდა მე ციხეში რომ მოხდი, ასე გადავრჩი რა, რომ ნუ შეიძლება ის კონკრეტული დანაშაული არ ჩავედინე, მაგრამ უამრავი ცოდო მაქვს. Და ცოტა მეტაფიზიკურად აზროვნებ და ნუ დაგიბრუნა რა, სანჯელი მოგავლინა რა, განგება. ქალბატონი გიული გამოდის ყოველ დღე ეთერში და თელ მოსახლეობას მიმართავს საყვედურით, ჩემი შვილი, რომელიც 9 წლის განმავლობაში ყველანაირ შეურაცხყოფას, ყველანაირ ძალადობის ფორმას იყენებდა თქვენზე, დღეს რატო აღარ გიყვართ? Ან მაგაზე უტრაკებს მთელ მოსახლეობას. Და მოყავს აბსურდული მაგალითები, თუ რომ სოფლიოში მიშა ყოველას უყვარს გარდა საქართველოს. აი ნიგერიაში. აი, ესეც კაი კაცი. ესეც კაი კაცი. პარტიისთვის ღია ამ შემთხვევაში. ყველა პარტიისთვის ღია, როგორც ოპოზიციური პარტიების მომხრეებს ეხებათ ეს, ისე სახელისუფლებო და პროქსი სახელისუფლებო პარტიების. ხარია ჯგუფს თავი ახსენებდნენ კიდეც თავისთავად. მოკლედ, აქცია არის, ასე ვთქვათ, სამოქალაქო დაახლოებით სცენარი რო მოგიყვეთ ახლა, რომ და მოლოდინებით სწორად მართოთ, ხო? მოხდება შეკრება პარლამენტის წინ, იქნებიან გამომსვლელები, მაქსიმალურად არამაპოლარიზებელი ფიგურები, ესეც საერთაშორისო ცნობადობა, ვისაც აქვს საქართველოს ან სამოქალაქო საზოგადოებიდან, ძალიან შეზღუდული რეგლამენტი და სულ რამდენიმე და იმისათვის რომ უბრალოდ ხალხი სანამ შეგროვდება რაღაცა ხდებოდეს. და მიმართვები იქნა ვიდეო მიმართვები ჩვენი უკრაინელი, ევროპელი სტრატეგიული პარტნიორებისგან და შემდეგ უკვე ხალხი დაიძრება ევროპის მოედნისკენ და იქ იქნება რაღაცა. თქვენ ხო ხდებით ესე იგი
Ara parlamentis care naramet media nikit. Este scenari nacieps rogor arats qut, imtoro magat revoluția unda, tra peuri khalkhi da ragasris. Da amaze dasqas realurat ertvanet, sam scenarebze ra. Șoata din Mărășul. Prosahelis uplebo, zalebio, de rasuevo de bio. Bora țar gaustota. A gaustes tom cadre. Sota ar gaust bora. Vitcari, da, e hot, că e zmagaci, e hot. Ceres. Ceres magaci, am șoata. Gaust ora bora, gaust kid de tot. Sota ho gaust. Ai spicea chiroșie moață. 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 Ai spicea chiroșie Agaț antirusului campania, antirusului isteria, mă ucru să dau arc meu, da, digiu e colaborația, arăt, și el va gigabucărea, dar Nino Burgean zero gaertian, ne ha sirțuile, da, gaertian. Gaertian. Hoda, sirțuile, da, ho, magazul a fost, rogos, nacistis de ebrailis, im zueli periodis, nacistis de ebrailis, corții nebai, coț, arba udgeneli, egetiu e ora, Nino Burgean zda gigabucărea, colaborația, da, eha, sirțuile, da, gaharia tu gaertian, ne. Am curganas, se egi magari surprize vizgate teba ce ți le bine. Mira se ne burgeana, ce ho? Ciohi dai cine hel și... Sunt supraut, hei, supleba, schwag zara, actuara, rom damalus, da, euro, ca și riscăm ca da, itanos, sisrebi, rom, ce-n am hei, supleba, iset ceau și ceau aplo, iset dau abruna, practicul la sapciota ca și riscăm, rom, euro, ca și riscăm, iar avem bani, sarto, ce-l bă, am uchi de bluba, da, cu carginos, am hei, supleba. Vina, bum, samas. Bravo. Ara, prost, ai nagloba și dau țărot hutian. Atiani, Atiani. Ara, cu tine Atiani, Atalia. Buba s-ar ce top, top. Biciu, șaua, ce-am ocalibdit, da? Meu magaz. Ro gubaze prosta sasațiloa da e ma ega saqvarlebs da egi ikceus quradgebas tore tsminda shinarsobrivi tualsazrisit chamorcheba ki ara bevrad upro uaresia gubaze sad gaxsot egeti rusetume. Rusetume iqo, mara gubaze iqo qovoltuis mimxmare da momxmare da ragatsa veziri da veziri tsar qopila mimxmare. Nino Burgeanadze iqo pro rusi politikos, ese tsardgenili rusul mediashi. Karoche, haers ro naqavs, tsqas ro naqavs da haers ro tsris. Eget khalk ganakhot. U seriozules narodi. Chartet piri Suiți-vă, Asatian, au marșat să cartoloși ăsta de europiscen, au Asatian, regiune, șeuhtevit, Hals, Kidevert, Halvit, cu Ramdina, Nișelovania, Eurocam și riscând de status și smireva, Radstavaria, S proces, Nișelovania, Rogorț, s-a cartolos, Nișelovania, Cartol Hals, Auxnat, ASV, Mistris, Rocenma, Europeuma, colegeba, Nahos, Amhela, Harda, Gerax, Amhela, Pers, s-a cartolos. Odhriani, Roetkoa. Ar amaze rezo amashuka maro tkva ro ekologul katastrofash moqolili prinuelia o ai go metaforis virtuozi ra da itse ama intereseebs washadzes jije washadzes ras ambobs imas ki amno miaktsio quratqeba jije washadze ras ambobs me ma interesa am kats politikis eseti uneba rato ak da saidan ak anu udidesi puli dakharja saarchevno kampaniashi reklamashi da qvelaze tsudi shedegi miigo anu tipi ihtis, aruț, milioane psro, snobatele, stac idei actuale, stac idei de ce se da, rau neba, ca se tira, complex, raiza. Anu, im sađarul bizgare, șet, au istau, iar a srupat sau nat mijacni. Nu da ga uțe, vor vesar, caci, romeli, sakutar, posteps, tweet-on uțe, da comentare, pso șeie, ko sakutar. Ahlaki, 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 ahlaki. Mama cățebi, romlândi, mire ce e, tău ian, ciorle bici, xarjizet scurăzse, aș, arunda beuri lai lai, amas.
Mati țolevi ce am avut în Ichidan. Ucue. Cam o haria, Dimitoro. Criza se are. Păi la prest, au lui levit, gagere bulier, schoalt au lui levit, gagere bulier. Ei s-a dus. Dar s-au leti, da, cartul levit, s-a dus, ca arare ucue. Ai, da. Zalian, Didi Adamian, e ce mi-a spus. Ceho, cartul e ca ce mi-a. La ce da? Macaroni zic și gavar. Zato e scuze, eu. Mai, zato e scuze, arcens. Kazak de gaur cu etra mea. Bacio, bacio, hrat cu aro, cartogazul, caleberu arcene, nu da. Pitom cu arcens, cargat. Uisați arcens. Tanhos origzit arcens. Kazak de rame gaur. Ise este trcenas, beurat jobia, birjaza idge, da, ludis pulsta. Ai, ide, ai, Kazak de rame gaur. Arvici, am izde da cuate. Bacio, unde gageșu? Da, gageșu. Mau, da, ratu arga ușu. Cine a cuiras, cine a cuiras? Mi-a zis că jurnalistii au interes de a magit. Dar ce azi? Dar ce jurnalistii? Nu mi-a zis nahuji și ușor. Te da pe tine. Hodi, că Kazak este sentimentul meu. Ok, Kazak, da, da. Ce era romagas Kazak? Da, e kit homi. Da, Kazak, e kit homi. E kit homi. Să ce mă simt? Vidi, ce jurnalistii au gata, evit, chef, mere. Șalva mă vikis, șalva. Să dori, debili, vidi, eu ne-am. Șalico. Ori mas, rapi, ori prasar. Chaliko, mă vikis, chaliko, e martla chaliko. Pe care le-mi s-au se castria, ki. Tra una, ki tu raca, da, mi-o de casa, da, o, da, ki te voda, o, ai casa, da. Are, are, i se ek tema, ek sa ki tra uia, mare, ek ha, i sa re, ek gasar cu eu, biciu, casa, ki tre. Mai, bata ra casa, ki rom, ga ușua, ga, ki tra, ga, gasar, da, sa ce ga uho. Atare Kazak te rame pravi zi unde gavatare. Raro, atare Kazak. Ai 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 ga tu ce să. Are iz bagare cu biciu. Atare Kazak im caus saxiu, cu eu am de ce îmi paro tu tovile meu. Me Anglia. Me atare Kazak im caus. Co asetiu. Atare Kazak surza poni zero uzi zero akata. Ișe rogurna inatro adecvaturi opoziția, ra. Uque, uque ai ძალიან მაგარი რაღაცებიც რომ ისე აი ხო გაუმართლად იმ 308 დეგენერატმა ხო დაწერა რაღაცა სიგიჟე წვეთში სიგიჟეა ხალხო წვეთში სიგიჟე იქრო ვიღაცა ეს რამედია დეუნილად გამოიყვანო და ხო სიგიჟეა ტყუილები წერია სააკაშვილი არ უშვებენ სამოქალაქო საავადმყოფოშიო როცა სამოქალაქო საავადმყოფოში არის მე კეზერა არის მოხსენებული დეუნილად მედიის ბლოგებში და მე ის რა მაინტერესებს ერთი ძმა სამ ჩაერთვება ეგ კომპიუტერის Честно два интересус. Бичо, олигархис მნიშვნელობა იციან ზუსტად. Არა. Კაცო, მარტივი მნიშვნელობა ყველაზე პრიმიტიული და აი, იმაში რა ქვია, ლექსიკონი რასაც ამოგიგდებს რა, უცხოს თყვათა ლექსიკონი. Აუ, იციან მნიშვნელობა, ჰა? Ა, ეჭვებარე. Олигархи რას ნიშნავს? დაახლოებულ პირს სახელმწიფოსთან, სახელმწიფო სტრუქტურებთან და რისი მეშვეობითაც შეულო ფულზე. ბიძინა ივანიშვილი აქ არ გამდიდრებულა, ხო? Და გამდიდრდა კეზერაშვილი, გამდიდრდა ის, რა ქვია, იმას გამახსენეთ ეს ტიბისის მამუკა ხაზარაძე გამდიდრდა არა მარა რაღაცა კავშირები ჰქონდა მას გარკვეულ პერიოდებში ბიჭო ოლიგარქი ეს მთავარმა არხმარო ტრენდი დაამკვიდრა და რაღაცას იძახდა ევროპარლამენტარმაც ის ხო არ უნდა გაიმეოროს ხო ანუ ოლიგარქი გინდა თუ არა სხვა რამეს ნიშნავს რა ხო და რასაც სხვა რამეს ნიშნავს რა ხო და რას ვამბობ, რაღაც სხვა მიდოდა და ამან იმას მიკრა, რა ქვია. Kazakma? Kazakma ამრია რა. ვიდეოს თავდი. ვიდეოს თავდი, ხო, მე მგონი კიდე გუბაზის ვიდეო. ერთი მაგარი ვიდეო მქონდა, ხო. აი, აი, ეს საკუთარ ქვეყანა როგორ უყვარს ამ ამ გავშტავა. ელო შეგიფხვა, გვეკუთნის ჩვენ ევროკავშირში წევრობა? დღევანდელ მოწებულ არ გვეკუთნის. რატომ? კრიმინალური ქვეყანა. მეორე ადგილზე ვართ ალბანელების მერე ევროპაში. Განათლების დონით ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ვარ. ჩამორჩენილი ქვეყანა. ეკონომიკა სუსტი. ეკონომიკა არ არსებს სუსტი, რა სუსტი. სისუსტე რაღაც სხეულს, კორპუსს ახასიათებს, ხო? არაფერი ეკონომიკური არ აქვს, არაფერს არ თავაზობ. უსაფრთხოების სისტემებში ნული. არაფერს არ თავაზობ. კონტრიბუციას არ გავცემთ არაფერს. რატო უნდა მიგვიღონ, მითხარე? პოლიტპატიმრები. პრეზიდენტების კვლელი ქვეყანა. Საკუთარ დამოუკიდებლობაზე მეომარი ქვეყანა, ფასეულობები არა, არა საკუთარ და ხო და ვიდიოტი რა. Ანუ ჯერ ეს ერთი
Ara, mei ți-i radameva. Quella quellevit usaptroebis, sakeshi vart zaats. Ara, mei ți-i radameva, sa statistikas zogadat urgobi, urgobis politikes garcheva, urgobeshi kho ese ari. Kho statistika da, vigatis ganga gagonili mere is gadaakete da ese ra komunikatsis areva interpretatsia esetebi vart nomer pirvelebi nomer meorebi. 2013-ში თუ 14-ში თბილისი იყო ყველაზე უსაფრთხო დედაქალაქი ევროპაში, ჯერ ეს ერთი რა. მეორე ერთი კრიმინალის თვალსაზრისით საქართველოს არც პირდაპირ და არც პროპორციული დათვლით არსად არ არის ალბანელების მერე. მეორე ესეც სისულელი ახლა მეც გაისულელი ვარ გუბას რო სერიოზულად გასახსენ, მაგრამ ბოლოს რა თქვა, ფასეულობებს არ მქონდაო ბიჭო. ანუ იდიოტია რა. ამ პრინციპულად ტორესამოსის ფასეულობებს განსაზღვრა რა, გაუშვით შეიძლება ეს პოსტი? O, serios, nu mă zdrumesc la sufletul. Ara, ucure, e grahte, e segi. Cansul atac, sakme, tavar, strat, zalian cargia, finanțura, studie, da, ucure, da, garet, zardebia, da, aes, garet se maromis, zeni, hahiro, hoi sunteți garet se maromis? Ei, prosti, ne vzero bazro. Ei, prosti, ne vzero bazro. Ho, politica ze. Da, ucure, strat, studie, da, gamoj, ne garet, cafeși. La cafe, iar o arsă de sarmă. Ram și șalubă. Și în mandar. Nu uiți la cafe, ți-a arătat să. Și în țar n-am copii mare, hack. Are, ar bine. Dilat, măcar și dilat, care da. Ahiat, ce? Ai mei, mi-o să vă ram iluzie, pistoi, baș în copii, adam, mi-e în birotul nu a dat sus brzola și ari, în datan brzola s-a grăzit la veneha. Tipe, cape și zia, vasla, tome. Ah, se. Ah, nu-i mi-e nață, pisi dat ghili, eu, pe ce m-a dat, ragindu Da, tot uite. Asta e ceva normal, lobby-ul când e real, da? Homan, asta are imanici, ești culinar, e mai mult. Da, ce are un gemril lobby-ul când e real, ca tavari arhe studia gratu, tavari zolisueli, antagonisti mi-au dat. Oda, mere, zolisueli, mașini, mașini, nu așa, că m-am amorebul. Mere, atunci nu așa, uite. Mere, zolisueli, i-i brzui. I-i brzui, toți, mau, i-i chiar, haos, chiar. Da, mere, zadoar. Parit midi, ha? Da, mere. Vaime, vaime, ძალიან მაგარი, ძალიან გაუშვით რა. Ჩვენ საზოგადოება, ჩვენ ყველანი ვინც ესე ვთქვათ მართლა ევროპული სახელმწიფოსთვის ვიბრძვის და მე გამეცინა დღეს რომ ვთქვა, ეს ზიანდებას ვიტყვი, თამარ თუ შეიძლება გამეცინა რომ ვთქვა დღეს რომელიღაცა ლიდერმა ქართული ოცნების რომ ამ ხელისუფლებამ და ბიძინა ივანიშვილმა უფრო მეტი გააკეთესო ვიდრე ყველა ხელისუფლება ერთად აღებულმაო. ხელისუფლებამ კი არა, მარტო მე პირადად რაც ამაქვს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის გაკეთებული, როგორც ერთ ადამიანს, პოლიტიკოს და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს იმის მიათედი არა აქ მთელამ ხელისუფლებას გაკეთებულა. აი, აი, ასე რომ ძალიან სიმპტომატური კითხვას დაგეს. ერთი უნაგლესი. გამოაკელი, ეხა ამას უსმენ რადიოში, თქვა. გამოაკელი გუბაზის საოცარი და მომხიბლავი ჰაბიტუსი ძალიან პრეზენტაბელური საუბრის მანერა და სასაცილო მიმიკები, მაგრამ აი ჩისტა შინაარს უსმენ რადიოში. რომელი უფრო უპრინციპოა და რომელი უფრო თავხედი და რომელი უფრო უტიფარი? Ubazitunin. Ai martor sau barzro radio și usul. Ertmaneți scoada, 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 Cuvântul este Europa, lui mamă, și s-o ambușnie o burdeanață. Megreli șuli la caicația. Vaho. Seria, rosicnele zmizezi, o traume. Hoda, anu, are ce tu spui? Ce-mi zici ca o pilie, rosicnele zmizezi, are o traume. Anu, mai ce le-ai tăiat, e o pizza, anu, e ce trebuie, are. Mașcara, are un sacru specialist. Ne ure pe amas, dogor, să ageru informații. Cuvânta, interesant, rogor muhta, ești ca nazeri rezoluție. Anu, rogor muhta, ce nazeri, romeli, sacartiologici, ჩვენი თანამშრომელი იყო, მე ვარ საჯარო პირი და ინფორმირებული ადამიანი, ჩვენ შორისაც კი არ არის ბოლომდე დაზუსტებული, ის ხო შეუძლებელია მომხდარიყო რომ არა რაღაც უცნაური ფაქტორები. Ანუ არა ოფიციალური. ხო და მე მგონია რომ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ბრძოლა არის ფაქტიურად გადატანილი თბილისიდან სტრასბურგში და ბრიუსელში. Და ნაციონალურმა მოძრაობამ გაიმარჯვა იმ კონკრეტულ სტრუქტურაში. იმ ბავშვი აი ფაქტობრივად რაც არის, რაც იყო სინამდვილეში message box-ი ნაციონალური მოძრაობის, ის არის ასახული. Молодец.
Ara, nu, წარმატებებს აღწევს ახლა რაღაცა. ვახო, მგელია. Ა? ვახო, არის ადეკვატური. მაგით ეზიზღებათ, ხო იცი? მგელია. Კარგად ძანდებოდეთ, მეგობრებო. დღეს ჩვენ განაცემ ამით ამოიწურა, თუმცა რა თქმა უნდა, არ ამოიწურა დაუსრულებელი ციკლი ჩვენი განაცემისა. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს მშვიდად. Ქვეყანა იქნება მშვიდად. Და არ ავარევინებთ, არავის შანსი არ არის, კაცო. აგერ ავტომატის ფოტო ნახეთ, ვისაც გაქვთ საშუალება Facebook-ის ჩვენი გურის გვერდზე და იქ ნახავთ, რომ გარდა სიტყვებისა, ჩვენ სხვა რაღაცებით შეგვიძლია. Და ტყვიას ტყვიაში რო ვაჯენ, ეგე მაგა. ხო? ხო, всё. Master Sport. Გათხოვოთ, კარგად ძანდებოდეთ.